კაცობრიობის არსებობის განმავლობაში მას უმღერიან, უცუნიან ლექსებს, მიიჩნევენ სამყაროს მმართველად, ეძებენ პოულობენ, ხანდახან კარგავენ კიდეც. საუბარი სიყვარულზეა. მართალია ვალენტინობას ბევრი არ აღიარებს და აცხადებს, რომ სიყვარულ სპეციალურად გამოყოფილი დღესულაც არ სჭირდება. მაგრამ თუ თქვენ მათ რისხში არ ხართ, 14 თებერვალს ორიგინალური საჩუქრები გულს ნამდვილად გაგიხარებთ. სწორედ ასეთი სიურპრიზი შესთავაზა Music Box-მა თავის ერთგულ მაყურებლებს. ფოტოკონკურსი ყველაზე რომანტიკული ფოტო რამდენიმე კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. პირველი ადგილის მფლობელი ნამუშევარი ლაიქების მიხედვით გამოირკვა. მეორე პოზიციაზე გასული სურათი ფოტოგრაფებმა აირჩიეს, ხოლო მესამე ადგილოსანი თავად ჩვენმა სტაფმა შეარჩია. ამა ჩვენ რისი ტელევიზია ვიქნებოდით, რომ პატარა შოუ არ მოგვეწყო ამ ჩვენი ფოტო კონკურსიდან, ხა? ესეთი პირობა იყო, რომ ვისაც ექნებოდა, ან რომელ ფოტოსაც ექნებოდა ყველაზე მეტი ლაიქი, ის გამარჯვებდა. მაგრამ იმდენად მოგვეწონა ფოტოები, რომ დავაწესეთ კიდე ორი დამატებითი პრიზი. ერთი იყო ფოტოგრაფების გადაწყვეტილება და ფოტოგრაფების სიმპათია და ერთი იყო Music Box-ის რჩეული. სამგზავროდ ავტოსტოპით მიმავალი წყვილის ფოტო 6900-მდე ადამიანმა დაალაიქა. როგორც გაირკვა, სალიმ და ირაკლიმ ოჯახი სულ რამდენიმე თვის წინ შექმნეს, ასე რომ მათთვის ცოლქმრის ამპლუაში პირველი ვალენტინობაა. ძალიან კრეატიული ფოტო იყო ჩემი აზრით და თავიდან ვიშეთ ფოტოგრაფის გვერდზეც ძალიან ბევრს მოსწონდა ეს ფოტო და მე ჩვენი დამსახურებაც არის, რომ ანუ ბევრი დავა შეარეთ და ჩვენ მეგობრებმაც ასევე და რავი, ამ ლაიქებით. მართლა მივდიოდით ეს ჩემოდნები მართლა გვედო მანქანაში მივფრინავდით ანუ იმ დღეს და ანუ ფოტოგრაფმა რომ გაიგეროს ისე მივფრინავდით აეროპორტში, მოიფიქრა რომ უცბად ესე გადავიღოთ ფოტოსესია, ესეთი მოგვეწყო რა. მეორე პოზიციაზე კი ექსტრემალი ნეფე პატარძალი მოხდნენ. თუ კი თავიდან იფიქრეთ, რომ კარგად დადგმულ სცენასთან გაქვთ საქმე, ძალიან შეცდით. როგორც აღმოჩნდა, ახალბედა ცოლქმარი სპორტითაა დაკავებული და გორგოლაჭების გარდა ქორწილში ველოსიპედები და სკეითბორდიც კი ფიგურირებდა. მე მაგალითად Facebook-ის დიდი არ ვარ. არ ვაქცე ხოლმე ეგეთ რაღაცებს. თვით ყურადღებას აი ნათია უფრო იშდა ხოლმე კომპიუტერში, ნათიანდა და ის სურათი და ანდეს დამსახურება ეს ყველა. და უფრო გამიხარდა, რომ ანუ ეს სიმპათია დაიმსახურა, აი ძალიან გამიხარდა. და სკეიტითაც მაქვს გადაღებული კეტები. და ლანგბორდით. ლანგბორდია დაჟე. მესამე პოზიცია წინარჩეულებისაგან განსხვავებით უკვე სტაჟიანმა ცოლქმარმა დაიკავა. 7 წლის წინ გადაღებულმა ფოტომ კი ჩვენი მოწონება ბუნებრიობის გამო დაიმსახურა. ფოტჯერ გადაღებული და ვიყავი აჩოს მშობლების გასაცნობად შეხვედრა და ეს გავისეინათ მეგობართანაც ვიყავი. თამუნეს დაუჩუმრა დავტვირთე მე ეს ფოტო. სხვათაშორის არც ველოდი რომ შეიძლება შერჩეულიც კი ყოფილიყო, ნამდვილად მოულოდნელი იყო ის რომ ჩვენი ფოტო გამარჯვდა, იმიტომ რომ აი ნამდვილად სამოყვარულოა ესეთ ყოფითი ლამაზი და გრძნობის გამომცემი ფოტო გამოვიდა. ჩვენი გამარჯვებულებისათვის პრიზები Young Reporter-მა, Peacocks-მა, Melis-მა, Orlim და Eurocard-მა დააწესეს. სპეციალურად გამარჯვებულებს კი რესტორან Velvet Lounge-ის მოსაწოვები ერგოთ. Music Box-ის დახმარებით ვალენტინობა სამმა წვლილმა გაიხალისა. შეიძლება სიყვარულის გამოხატვა სპეციალურად დაწესებული დღესასწაულები მართლაც არ სჭირდება, მაგრამ მათთვის, ვინც ბევრის მსგავსად 14 თებერვალს სხვირს არ უბზუებს, Music Box-მა სიურპრიზები მოამზადა. ჩვენ კი წინ კიდევ ბევრ საინტერესო და ორიგინალურ კონკურსს გპირდებით.